საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გამოცდების ეროვნულ ცენტრში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება და გამოძიებას ითხოვს. მიგვაჩნია, რომ ვითარება ბადებს ეჭვს გათავისუფლების პოლიტიკურ მოტივაციასთან დაკავშირებით. თუ გათავისუფლების მიზეზი მართლაც პოზიციების პრინციპული შეუთავსებლობა იყო, რატომ გათავისუფლდა მიმინოშვილი ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც ქვეყნის მასშტაბით გამოსაშვები გამოცდები მიმდინარეობს. საიაქო ეხმიანება გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლების მიმართ ზეწოლის ფაქტებს. კერძოდ, ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ იმ ადამიანების მიმართ, რომლებმაც უკვე დაწერეს განცხადება სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ ან განცხადების დაწერას მომავალში აპირებენ, შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომელთა მხრიდან ადგილი ჰქონდა გარკვეული დაშინებისა და ზეწოლის შემთხვევებს. მოითხოვთ, რომ სამართალდამცავმა ორგანოებმა დაუყოვნებლივ გამოიძიონ მუქარისა და ზეწოლის ფაქტები და სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების გამოკვეთის შემთხვევაში დასვან შესაბამისი პირების პასუხისგებაში მიცემის საკითხი, ნათქვამია საიას განცხადებაში.